მოგესალმებით. ბევრს არ ახსოვს, თუმცა ნატოს მადრიდის სამიტი იმართება ასევე ივნისის ბოლოს და რა მოლოდინები აქვს საქართველოს ამ ისტორიულ სამიტთან მიმართებაში და რამდენად დაუახლოვდებით ნატოში გაწევრიანებას ამ კითხვასთან მიმართებაში სამწუხაროდ ამ დარბაზში დისკუსია ჯერ არ შემდგარა. მე მინდა ნატოში გაწევრიანების კუთხით აქცენტი გავაკეთო ნატოს გენერალური მდივნის გასული წლის დეკემბრის განცხადებას, როდესაც ის პრემიერ ღარიბაშვილს შეხვდა და სადაც მან დემოკრატიულ რეფორმებთან ერთად მოუწოდა პრემიერს, რომ უსაფრთხოების სექტორზე ანგარიშვალდებულება განეხორციელებინა და ეს მოწოდება უკავშირდებოდა 2021-ში სექტემბერში გახმაურებულ საქმეს, სავარაუდოდ სუსიდან გამოჟონილი კრეფსის შესახებ, რომლის გამოძიების შესახებაც 18 მაის ხუთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ არაეფექტიანად შეაფასა, რადგან გამოძიებას დღემდე არ დაუკითხავს შესაძლო უკანონო მიყურადების მსხვერპლთან ნაწილი, ხოლო უკვე გამოკითხული პირებიდან დაზარალებული სტატუსის მინიჭებაზე პროკურატურამ და სასამართლომ ყველას დასაუსაბუთებელი უარი განუცხადა. აღნიშნულ საქმეს ყველას გვახსოვს, როგორ გამოეხმაურა დასავლეთის ქვეყნების არაერთი ელჩი და გახსოვთ ასევე, რომ ჩვენი ელჩი ბრიუსელში კი იყო დაბარებული, რამდენადაც სავარაუდო უკანონო მიყურადება ასევე უკავშირდებოდა ჩვენს პარტნიორ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებსაც. სუსის განსახილველ ანგარიში კი ამ ფაქტთან დაკავშირებით ვკითხულობთ, რომ განსაკუთრებით დამაზიანებელი იყო 2021-ში გავრცელებული ინფორმაცია ეგრეთ წოდებულ ფარულ მიყურადების შედეგად შექმნილი ფაილების შესახებ და გამოძიების დასრულებამდე სრულიად უაპელაციო და არაზუსტ და გადაუმოწებელ ინფორმაციაზე დაყრდნობით მტკიცების ფორმაში გაჟღერებული ბრალდებები, ასევე აღნიშნული საკითხის უკიდურესად პოლიტიზირება და სამართლებრივი სივრციდან მიზანმიმართულად გატანა ემსახურებოდა პოლიტიკური ძალების სუბიექტური პოლიტიკურ დღის წესრიგს. შესაბამისად, ამ ანგარიში ნაცვლად იმისა, რომ გამოძიების შედეგებზე ყოფილიყო საუბარი, გადაბრალდა აქაც ასევე პოლიტიკურ სპექტრს. ყველამ ძალიან კარგად იცის, ან თუ არ იცის, შეგახსენებთ, რომ რეგლამენტის თანახმად სუსის ანგარიში შემოსულია აპრილში პარლამენტში და სამწუხაროდ ჯერ კიდევ საკომიტეტო მოსმენებზეც კი არ დაწყებულა სუსის ანგარიშის განხილვა არათუ პლენარულ სესიაზე. მიუხედავად იმისა, რომ 2017 წლიდან მოყოლებული პრაქტიკით აპრილ-მაის არ გადაშორებია, თუ არ ჩავთვლით 2020 წლის წელს, როდესაც ივლისის დასაწყისში იყო ეს ანგარიში. შესაბამისად, მე მაქვს კითხვა, როდის გეგმავთ, რომ სუსის ანგარიში, ის ანგარიში, რომლის აქედან ამონარიდის მე აქ მოვიყვანე განსაკუთრებით ასეთ მნიშვნელოვან გამოძიებაზე, დავიწყოთ განხილვა კომიტეტებში, პლენარულ სტომაზე და რატომ აჯანჯლებს ხელისუფლება ამ საცოდავი ანგარიშის განხილვასაც კი პარლამენტში, როდესაც ნატოს სამიტი ახლოვდება და როდესაც ჩვენ ნატოლ პარტნიორებს უნდა ჩავაბაროთ ანგარიში, მათ შორის სუსის ზედამხედველობასთან მიმართებაში, თუ როგორ ახორციელებს მთავრობა უსაფრთხოების სამსახურების ანგარიშვალდებულებას და გავცეთ ყველა იმ კითხვას პასუხი, რომელიც დაყენდა ბრიუსელში, ევროპულ დედაქალაქებში და საქართველოში და რატომ არ არის გამოძიება იმ დონეზე, რა დონეც არის აუცილებელი ჩვენი დემოკრატიისთვის. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სპეცსამსახურებზე ანგარიშვალდებულება არის დემოკრატიის მნიშვნელოვანი ნაწილი და პირველად მოხდა, რომ ნატომ საქართველოს უსაყვედურად მოუწოდა, რომ ამ მიმართულებით ემუშავა. შესაბამისად, კიდევ ერთხელ გთხოვთ და მოგიწოდებთ ამ ანგარიშის განხილვა არ გადადოთ საშემოდგომო სესიამდე და დროულად მოусმინოთ და დაუსვათ კითხვები სუსის უფროს, რომელსაც აქვს ვალდებულება პარლამენტის წინაშე წარსდეს. მადლობა.